გესალმებით ცირფასო სტუმრებო, ჩვენო მხარდამჭერებო, რესპუბლიკური პარტიის გულშემატკივრებო, კრიტიკოსებოც. იმედი მაქვს, რომ დღევანდელი შეხვედრა სასარგებლო იქნება, საინტერესო იქნება თქვენთვისაც, ისევე როგორც ეს არის ჩვენთვის, რესპუბლიკელებისთვის, როგორი მოლოდინიც გვაქვს. მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, რომლებმაც მხარი დაუჭირეს ამ იდეას, რომ ჩვენი 37 წლის იუბილე აღგვენიშნა კონფერენციით, სახელწოდებით ლიბერალური არჩევანი. მინდა მადლობა გადაუხადო ჰოლანდიის ვივიდის პარტიას, ლიბერალურ პარტიას, რომელიც დღეს არის მართველი კოალიციის წევრი, მის წარმომადგენლებს, ბატონ ფრის ორიპს, რომელიც დღეს სტუმრებთან ერთად ჩამობრძანდა და თავის გამოცდილებას გაგვიზიარებენ. დიდი მადლობა მინდა ასევე უთხრა ფრიდრიხ ნაუმანის ფონდს, ბატონ ბოხმანს, რომელიც ახლახანს ჩამოვიდა საქართველოში და მისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ლიბერალურ თემებზე ამ იდეის მხარდამჭერი ადამიანებისგან იდეების მოსმენა და დისკუსია. მინდა ასევე განსაკუთრებული მადლობა უთხრა რესპუბლიკური პარტიის საორგანიზაციო ჯგუფს, რომელთა პროფესიონალიზმიც დღის ბოლომდე დაგვჭირდება და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. 21 წლის წინ გაჩნდა იდეა, რომელსაც ხორცით შეესხა, რომლისთვისაც დაისაჯნენ კიდეც, მაგრამ 27 წლის წინ, 21 მაისს, მაგრამ ეს იდეა გაძლიერდა, ჩვენ უფრო გავძლიერდით, უფრო ბევრნი გავხდით და დღეს უკვე ახალგაზრდები სულ რაღაც 27 წლის ისეთივე შემართებით, ენერგიით და სიჯიუტით ვიცავთ თავისუფლების იდეას. ეს ასეც გაგრძელდება. ჩვენ მივდივართ წინ, როგორც ახლახან აღნიშნა გარემოს დაცვის მინისტრმა, რკინის ნერვები გვაქვს და 27 წლის ასაკში საკმაო გამოცდილებაც გვაქვს იმისთვის, რომ გაგიზიაროთ ეს გამოცდილება და ისეთივე შემართებით გავაგრძელოთ შრომა. დღეს ჩვენ შევკრიბა თემა ლიბერალური არჩევანი და ლიბერალური პოლიტიკის, ლიბერალური იდეების გამოწვევები ევროპაში და საქართველოში.